შეიძლება ეს მოწმობა ასე არ გამომიყურება და ნუ არ გამომიყურება ასე, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული ქალიშვილობის შემოწმების ტესტს ეს დაწესებულება ახორციელებს, ასე ვთქვათ, ანუ ეს არის მომსახურება, რომელსაც ისინი აწვდიან მომხმარებელს. Ჩვენი აზრით და ჩემი პირადი აზრითაც ეს მსგავსი პრაქტიკა არის შეურაცხყოფელი ქალებისთვის. გარდა იმისა, რომ ისედაც ვიცით, რომ ეს ქალიშვილობის ინსტიტუტი არის ძალიან გადაღებული თემა ჩვენ საზოგადოებაში და არის ქალების დისკრიმინაციის ერთ-ერთი წყარო და საფუძველი, ის ფაქტი, რომ ადამიანებს ეგულებათ ადგილი, სადაც ისინი წავლენ, ფულს გადაიხდიან და მათ, ასე ვთქვათ, პოტენციურ სარძლოებს ან საცოლეებს შეამოწმებენ, ასე ვთქვათ, არის კიდევ უფრო ცუდი, იმიტომ რომ ხელს უხსნის ფაქტობრივად ამ მანკიერ პრაქტიკას. ჩვენი აზრით, ბიურო უნდა შეწყვიტოს მსგავსი მომსახურების მიწოდება. მე წინააღმდეგი ვარ ნებისმიერ ძალადობის, რაც მიზანმიმართულია ადამიანის უფლებების და თავისუფლების ხელყოფისკენ. შესაბამისად, ჩვენი აზრით, ეს პროგრამა უნდა აღმოიფხვრას. იგივე ეს ქალიშვილობის ინსტიტუტი, ქალიშვილობის ტრადიციები, ყველაფერი, ეს არის პატრიარქატული ყოფილების, ვთქვათ, დედაჩემს ვეღარ გაიგებს, რომ მე აქ ვიყავ. ამიტომ ჩემი აზრით ეს არის პატრიარქატის საფუძველი.